не знаю, не обрабатывали, так сказать, в соседних гестапо и соседних НКВД 1937 года. В одной из тех страшных ночей Вахтанг неожиданно узнал, что в застенках тоже дежурит оппозиция действующему режиму. Думали, что я уже был трупом, и фактически меня хотели уже отвезти в морг. В таком состоянии, когда меня перевели в камеру, Ладу первый человек, который пришел, я лично сам видел, как за ним фактически, так сказать, маячили двое представителей спецслужб. Но, несмотря на это, он проявил мужество, подошел к моей камере и прямо наяву сказал, что он выражает мне солидарность. Моисай в первую очередь благодарит Ладо Бедукадзе. Потому что все заключенные, которые прошли к Данскую тюрьму, могут прямо вам сказать, что Ладу Бедукадзе был настоящим, так сказать, я бы сказал, ну, героем. Адамиянури сахевигдзени и мигебишем деградск данши. Данец цихис мисахебши внахе пацациас да телелиги адамиянебис мхридан. Шемдег вигдзени рогур адамиянебис рогур шелебаро махла моепорен цихеши. Патон ладо иго из адамияни ромелиц чем шультан макавширебда ромелиц машин чуен арчапсу саканши миухеда отемисари сарасулц рованы иго. Мэ пирвал саканши мама тавшес карантинши да чем шули мешуде саканши. Чем таузена метод асайту организуйте, чем шультанда кавширебит, ладо и козустат из адамияни, ромель сам информации, мазлев тогда, оля найрат стилов дарова, из тура меща сазалеблоба, опили гой, чем се букебина, им джоджохечи сада цвихави. Если хором, ай карантин из дашла из нобили кадреби, батон Владимирис, пиради там сахуребит, миарал мочти, джоджохе туркари дорши, ромель шиц, оля сатаребенда, ман могли да хели да пир да пир камераш цану гона карантинис гуерди цаулет. Ристуисат ехлат смарло пас гевну им башин да смарло паги пхани. Мияр мегуле ба пати мари, вистанат сметана клеба топ тирто бам конда да руар могат гуэлло терти оздаут хета скаци гавица ми цихеши копенис периодчи. Мияр мегуле ба адамияни рот квензе машин мас цуда тетко. Сад поуло бени ма адамияни псусас квен ацамет. Мат стратегия гасагебия, ро исини утхамен. Им адамиянебс царет, винс, мат, фактиура цалши чаухарес, ам дейм нашрому нацуалеби да шейлеба этквас ме телемакулелебис гасагонат визахирум. Киде кай ром эс квелапери гавцелда кадреби да мовида хелисуфлебаши оцнеба, торе საქართველოში იქნებოდა გრდანის ციხე იქნებოდა მთელი საქართველო, როგორც იღებდნენ კამერებზე, როგორც იღებდნენ გრდანში და მე თქვენ აღარც მინახი ხართ კარანტინის შემდეგ, მე ბასტი შევეკითხე და ლადო წავიდა აღარ მუშაობს აქო, აი ესე გაკურხებულად მე რომ მე არ ვიცოდი რომ წასულიყავი, სულ მოკითხოს ვამარებდი ჩვენთან. Იყო ესეთი ფაქტი რა, რომ ჩვენ თქვით да, ехлат сванбо. Пром, эс камерэбзе, игэбнен, систематиурат игэбнен камерэбзе. Туди гацлэв дадре, орэд зацлс. Сторэд ладос дахмарэбит, ладом роцат медавицкэ политикур акция, шимчулобис акция, ладом киицис разя саубаре, отца мэвэхай фактура, ци нацемиру фактура, верцки утгэбоди сатурэда, эстомбили фактура маземир, бобгэнэвит шевэхэби. Торэда дэрт адамец ладо, омэльц мовида, Черкаучерсет гаумцхада солидарობა ეს ერთი და მე ვთქვი გამაფრთხილა რომ ჩემს ამ საკანში 93 საკანში იყო დამონტაჟებული ვიდეო თვალი. ჩემს საკანშიც იყო დამონტაჟებული, მე ვიცოდი რომ დამონტაჟებული. არა, ვიცოდი, მაგრამ ხალ ლადო უფცე გამაფრთხილა. სხვა შეს მე ეს დამეხმარა მე პროვოკაციის, ორი პროვოკაციის თავიდან აცილებისათვის. იმიტომ რომ იქ იყო დადგმული ესეთი სცენა, რომელიც ესე იგი პროვოკაციის შედეგად მე იქიდან ცოცხალ არ უნყოფილიყავ. სწორედ აი ლადოს მიერ აი ამ ინფორმაციის მოწოდებ ინფორმაცია მე ფაქტიურად გადამარჩინა. Да, пейте бы шемли, я хочу видеть, мало богатого хода ладос. Танат гумсатвис, смотришь, тули перелечи. Да, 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 რომელმაც ჯერ კიდევ რეჟიმის ზეობის დასაწყისში პირადად გავიცანი ლადო ბედუკაძე მეექვსე ციხეში, რომელიც არანაკლები სიმკაცრით იყო ცნობილი, როგორც შემდგომში მერვე დაწესებულება. ეს ადამიანი, პატივცემულო მეგობრებო, თავისი მკერდით ეფარებოდა ადამიანებს ცემის დროს, პირდაპირ შედიოდა კონფლიქტში ადმინისტრაციასთან,
ხოლო ნაწამება ადამიანებს სიგარეტი ერთი ღერი სიგარეტი ღვთისწყალობა დაგეკმებოდა გადიოდა საკუთარი ფულით ყიდულობდა და შემოქონდა ნაწემი პატიმრებისთვის ბუშლატები შემოქონდა რომ კინის ნარებზე რბილად წოლილიყვნენ და თავის მოკვლის პირას მისული მალხა ზარქანია ჩემთან ინტერვიუში ხმამაღლა აცხადებს რომ მხოლოდ ლადო ბედუკაძის მიერ შეგონებით გადარჩა ის სიკვდილს თვითკვლელობით სიკვდილს მადლობთ მოდი თქვენ გის გენრი ხაროშიძე ყოფილი პოლიტპატიმარი ორგზის პატიმარი შემიძლია გითხრათ 2008-2009 წლის და 2010-2011 წლის ქალბატონ რაც ეხება ლადო ბედუკაძეს სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ეს იყო ერთადერთი ნათელი წერტილი ყველა პატიმრისთვის ციხეში დანის მერვე დაწესებულებაში ამას ვაცხადებ სრული პასუხისგებლობით ყველა აბსოლუტურად ვინც კიმე შემხვდა დანის საპატიმროში სულ ყველა ერთმანეთს უზიარებდით და ერთმანეთს ვეკითხებოდით ამისთანა პიროვნებას როგორ აჩერებენ ამ სისტემაში საერთოდ პირველი როცა დაბრუნდებოდა ადამიანი სასამართლოდან მოგეხსენებათ каранტინი უნდა გამოიარო და აუცილებელი არ იყო ეს დიდი ბედნიერება იყო ლადო ბედუკაძის სვენა თუ ესწრებოდა ამას ხო და ერთმანეთს ვეუბნები ბედუკაძის სვენაში მოყევი კი აუ მაგრა გაგიმართლა ეხლა მუსირებს რაღაც ესეთი ხმები რომ თითქოს ლადო ბედუკაძე მე არ ვიცი რაღაცა თანხა აიღო თუ არ აიღო შეიძლება მე არ ვამტკიცებ არაფერს ამ კადრებში ვიღაცამ რაღაცა გადაუხადა ამაზე თვითონ ლადო ბედუკაძე გაგცემთ პასუხს მე ვსვავ კითხვას ადამიანურად მოქცევაში პატიმრებთან თანხა გადაუხადა ვინმე ლადო ბედუკაძეს ყველა პატიმარს ექცეოდა საერთაშორისო გამჭვირვალობის ამბობს რომელმაც თქვა რომ ვიჯექიო ციხეში მე მოგახსენებთ ერთი წამით შეგაწყვეტინებ და ისევ გაც მოკლედ ძანეთ და ერთ სიტყვას არ დავამატებ მე კაც საერთოდ ვერ ვიცნობდი და რომ დამაკავეს და მიმიყვანეს მე ორთვიანი მოსამართლე მარც დამალაპარაკა არაფერი და გადამიყვანეს სამი სუტკა ვიწექი ბიტონზე და ბედუკაძე რომ მოვიდა საერთოდ ვერ მიცნობდა კაცი და რო გამესაუბრა ბედუკაძემ ჯემპრი და კურტკა მომიტანა რომ ცოდოხარ დაბლა დაწექვი და ეს მარტო ჩემზე არისო რა იქ ძალიან ბევრები იყვნენ და იმათ ეხმარებოდა ჩემ თვალითთან აღზევებს თქვენი საფიამეთი აი უშველია თქვენთვის გადაურჩენითად ბედუკაძე მართლა გადამართლა თქვენთვის ადვილია გესმი არა თქვენთვის ადვილია სიამოვნებაში იყავი გემრიელად იყავი სანამ დაიწყებოდა გადაცემა სანამ დაიწყებოდა მოდი ვარ უშველი ფაცაცია და ეს მუხაძე და ესენი რო ესრებოდნენ ამ იმას, ცემას რომ მოკალითო რა, კანაჩენი გამომიტანეს და ეს ლადო კარგახანე ხვეცა ეს ბედუკაძე რომ მაჩუქეთო რა. მაჩუქეთო. ამას ესრებოდა იგივე დაშლას და იმას ესრებოდა ხომ მე ციხის მთავარი ექიმი. ისეთები ისეთებიც აი მაგალითად ბედუკაძესთან დაკავშირებით არ მაქვს უფლება უბრალოდ რო არ თქვა ბედუკაძეს კადრები ვიცავ ეს კადრები ვიც გაავრცელა დიახ იმ ადამიანზე არ მაქვს უფლება რო არ თქვა რომ მე ჯერ ვისაც შევხედრილო არ ვიცი სხვა შემთხვევაში თუ ასეთი პატიმრები არსებობენ არ ვიცი მაგრამ მე ვისაც აქამდე შევხვდი აი სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ რომ პირიქით არამც თუ არ გცემ და არამედ მადლიერნიც კი არიან მისი რომ ამ მიუხედავთ იმისა ესეთი აი მე სიტყვები მინდა პირდაპირ თქვა და არაერთი პატიმრის რომ მიუხედავთ იმისა რომ ის ჩვენ ფიზიკურად არ გვცემდაო ისიც რომ აი მოდიოდა და დაგველაპარაკებოდა ადამიანურად და აბარაგჭირდა არა ნუ გეშინიათ კარგად იქნება ყოველ გამშვიდებდა კარგი ესექენი ეს ადამიანები არიან ამბობენ რომ ის ამასაც რომ ბედავდა რომ ჩვენ ასე ვთქვათ გულს გვიკეთებდა ესეც უკვე დიდი საქმე იყო ჩვენთვის კონკრეტული ისტორიები აი ერთერთმა პატიმარმა მაგალითად მიამბო თუ როგორ ყავდათ ის ჩაყვანილი სადღაც სარდაფში დღეების განმავლობაში როგორ იყო მიბმული გადაიყვანდნენ სხვათა შორის ამ ადამიანებს მორგში აბავდნენ ამ მისვალებულებს თურმე მე ისევ გადმოყავდათ ამ რაღაც სარდაფში და იქ რამოდენიმე დღე ვიყავიო და მე როდესაც მოვიდაო ამ ბედუკაძის მორიგეობის დღე ამას უკვე ფსიქიკური პრობლემები დამეწყო მე ეს აი იმ ადგილას სადაც ეს სარდაფებია საკნისკარებები არის ისეთი აი გისოსებიანი და არა ისეთი მთლიან ყრუკარები და ეს ხელი მქონდაო გაყოფილიო და ჩემშულს ვეძახდიო რომ მოდი мама ხელი მოკიდო რაღაცა და ეს რომ დამინახაო მიხვდა ეგრევე რამ მდგომარეობაში ვიყავი და მომკიდა ხელი ამიყვანა შემიყვანა ისეთ ადგილას სადაც ეს ბეტონი და ის აღარ იყო ვიღაცის დასაცმელი მომწვე ჩო მოკლედ მიხედა და ძალიან მიმხედაო და ძალიან ადვილი იყო და თან ესეთი რომ აი მე დილამდე დილას მე
ჩემს მენეიც ვლება ერთ ნახევარ საათად ადრე მოვალ უკან ჩაგიყვანდა ასე აი ესეთი კონკრეტული უამრავი ისტორია მოვისმინე ესეთი ინფორმაცია ბევრი მოდის და მეც ხოლოდ კარგი მოდის ამ ადამიანს ცხადია სათან საქმეველი საქმეველი თავისას არ დაკარგავს და ამ ადამიანს აუცილებლად ანუ ამ კონკრეტული ადამიანები არიან ვინც აცხადებენ ამის შესახებ რა იგივე მინდა რომ აი მაგალითად იგივე ბესოხარძიანთან დაკავშირებით ხო კონკრეტული ადამიანი პატიმარი არის დიახეს ბესოხარძიანი რომელსაც კუსტბაც ეს არ ამაზე იქნება რო არ თქვენ რა თქმა უნდა დიახ და ანუ ისიც მანაც ასევე უდესიანთან არის კავშირი დიახ უდესიანმა როგორ წაართვა როგორ მთელი სისტემა როგორ იქნება საუბარი ეს გაეთელათ ფეხხოში და დიახ ასე დღევანდელი თემა დიახ ხო არა თქვენ ძალიან ხარძიანზე გიგო და ხარძიანთან დაკავშირებით არის ესეთი მდგომარეობა რომ ანუ ისიც განწირული იყო ასე ვთქვათ ლიკვიდაციისთვის როგორც მასე უნებოდნენ სხვათა შორის ამ ედუკაციისაც უთქოს რომ რაღაცა მოიმოქმედეთ ორი ამ ყველაფერი გადაწყვეტილია აგდებდნენ უმძიმეს მდგომარეობაში ამ ადამიანსაც დაათმობინეს აბსოლუტურად ნოტა მეყვანეს რომ შემეყვანეს დანის ციხეში გარავით არის კორპუსი არ გადაუყვანება რაც გარანტიაში პირდაპირი ფუქსები არის ესეთი შემდეგ მოიყვანეს ყინწვისის ხალხი და მე და მიშა ცილიკიშვილი ვიყავით ერთად სულ ამ ფუქსში და იქ უკვე როგორ არის გამოთან თესი დროის ახსნა გეკარგებათ რა და ხოლმე ამოსულ თქვის საშუალება მქონდა მაშინ როდესაც ლადო ბედუკაძე იყო მორიგე და სამწუხაროდ ლადო ბედუკაძე მორიგე იყო ყოველ მესამე დღეს ცნობილი ლადო ბედუკაძე დიახ ცნობილი ლადო ბედუკაძე აი ლადო ბედუკაძის დროს უკვე შეიძლებოდა ბაბათი და ხერპირის დაბანა სიგარეტის მოწევა ასე შემდეგ კი ბატონო გასაგებია ამ ადამიანს მე ვიცნობ, ვინც ეს კადრები გააურცელა, ისი დანში, როცა ჩვენ ვიმყოფებოდით, მან მუშაობდა. მინდა გითხრათ, რომ სხვებიდან განსხვავებით, ყველაზე ნორმალური ადამიანი იყო, ქონდა ჩვენ ურთიერთობები და ბევრი გვისაუბრია ზუსტად ესეთი კადრებზე და ესეთი კადრების მომავალში გამოქვეყნებასთან და ესეთ რაღაც პერსპექტივებზე და ძალიან მიხარია რომ ამ ადამიანმა ეს გააკეთა და ლადო ბედუკაძეს გულისხმობ, იმიტომ რომ ვიცოდით ჩვენ რომ ადრე თუ გვიან სისტემა უნდა დაანგრეულიყო ზუსტად აი აქიდან, ციხიდან და ეს ადამიანი მაგისტვის მე ვფიქრობ დიდი ხანია ემზადებოდა და რაღაცა მეც რაღაცების გვაქვს ჩვენ ნასაუბრები და ძალიან კარგი ეს რაღაცა. თქვენ აღნიშნეთ ახლა რომ ბედუკაძესთან ჰქონდათ ურთიერთობა და იცოდით იმის შესახებ თუ რა ხდებოდა საქართველოს პენიტენციურ სისტემაში. ამ კადრებთან დაკავშირებით გაიარეთ ბედუკაძესთან კონსულტაციები თუ როგორ რა ხდებოდა საიდან იცოდით? მე ამ ეს ადამიანი იყო ადამიანი რომელიც სხვათა შორის იყო პროფესიონალი თავის სფეროდან გამომდინარე. ჩვენ ამ ადამიანთან მე მქონია ძალიან ბევრი საუბარი, როგორც შესაძაც მე მიხდებოდა ხოლმე სასამართლოებზე სიარულის მორიგე ოპერი იყო და მას ეხებოდა თქვა პატიმრების გაცილება, პატიმრების მიღება და მქონდა ხოლმე საშუალება რომ გვესაუბრა ჩვენ სხვადასხვა თემებზე ხა ის ზოგადად ქვეყანასთან ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე. რა თქმა უნდა ეს ამის მომწრე არავინ არ არის, ჩვენ ისე საუბრობდით და ეს ადამიანი გვზნობდი რომ ამ ადამიანს ის ადამიანი რაღაცას აპირებდა, რაღაცა შინაგანად რაღაც ვაჩი ხედა ლადო გვარი შემოხსენეთ ეს კადრები ვინც გაურცელა ბედუკიძე ლადო ბედუკიძე ეგა არის ერთადერთი პიროვნება გდანის ციხეში ვისაც პატიმარი არ ყავს ნაცნობი იმიტომ მე შევხვდი პატიმრებს რომლებიც საჯელს იხდიან რაც ეგ ციხეა და არსებული იმის წინაშე და იმადგან ვიცი რომ ლადო ბედუკიძის ნაცნობი პატიმარი არ არსებობს პირიქით იყო შემთხვევა ო კარანტინში, კარანტინის დაშლის ბოლოს სიგარეტის კი მოგვაწეინ. ხო, გაძლებო გისურვა. დაშლას გარდა ეს რო ცემები როცა მიდიოდა ეს კარანტინში და ვიყო ეს ერთი კვირის მანძილზე. ლადო არასდროს არ დამინახე მიცემებს. ეს არის სიცრული, ლადო ბედუკიძის პარტნიორი არაფერსაც. და მე თუ უფრო ესე ჩამეკითხებით მე გეტყვით რომ ეს პიროვნება იმდენად ნორმალურად ეპყრობოდა პატიმრებს. ესე იგი, მისი მორიგეობის დროს არ ხდებოდა პატიმრების ღირსების აყრა, პატიმრების ემა, პატიმრების შეურაცხყოფა. ყველა პატიმარს ძალიან გვიყვარდა. სწორედ აქ მოხდა, ესე იგი, ჩემი გაცნობა ლადო ბედუკაძესთან. ღამის, შუა ღამისას გამოვიყვანა ფუქსის საკნიდან. ჯიბიდან ამოიღო გაუხსნელი კბილის პასა და ჯაგრისი და მომცა იმის საშუალება, რომ კბილი გამეხეთა ჯერეფანში ონკანთან. საერთოდ პატიმრებს სისტემატურად აყენებდნენ შეურაცხყოფას. იქ დედის გენებაზე და ცოლის და შვილების მაგაზე ლაპარაკი არ ამაგ. ზედმეტი ესე იგი ლაპარაკის დროსაც კი იყებოდა კარები საკნის, გაყავდათ პატიმრები, ან იქვე ხდებოდა ცემა.
მაგრამ განურჩევლად ესე იგი ყოველას მიუხედავად იმისა, თქვა მინდა ელაპარაკა, მაგას არავის არ ეკითხებოდა. Და სწორედ ლადო ბედუკაძის მორიგეობის დროს ესეთი რაღაცა არ ხდებოდა. Თვითონ ლადო იყო ესე იგი გარანტი ალბათ იმისი, რომ არ მომხდარიყო პატინის ღირსების აყრა. მე მესაც გეტყვით. მე მაშინ წყობა არ მივაქციე მაგას ყურადღებას, ზაფხულის პერიოდი იყო, მე როცა საგანში ვიყავდი, წარმოიდგინეთ 6-ადგილიან საგანში 22 კაცი. სუნთქვა ჭირდა, თან ეს каранტინის საკნები არის ნახევრად პადვალში. ჰაერი არ ტრიალებს და საკნის კარები იყო რკინის. რკინის კარებს აქვს თავისი ეგრეთ წოდებული კარმუშკა. ლადოს მორიგეობის დროს, ესე იგი, ამ კარმუშკას ღიას გვიტოებდა მთელი დღის განმავლობაში, რომ პატიმლებს მოფსემოდა ელემენტარულად სუნთქვის საშუალება. ლადო ბედუკაძე როგორც ჩეჩნეთში იყო დაწესებული, გმირთან მერე ჯიდო და ხუთ კაცა აქვს მიღებული. ერთ-ერთი ბატონი ბიძინა ივანიშვილის მერე ბატონ ლადო უდა მიენიჭოს ბატონ ლადო ბედუკაძეს. მაგაზე ცუდი არავის არ უთქვია რა. ესე იგი კონკრეტულად რომ ეგ რაღაცა ჯალათობდა ან რაღაცა რა. გიაპაცურია სააკაშვილის მართლობის პერიოდში პირველი პატიმარი იყო, რომელმაც სტრასბურგის სასამართლოში ხელისუფლების წინააღმდეგ შეტანილი სარჩელი მოიგო. ის ერთ-ერთია, ვინც ბედუკაძის უდანაშაულობაში დარწმუნებულია. ფაცურია იმ პატიმართან ამბობსაც იხსენებს, რომლებსაც ბედუკაძესთან პირადად ჰქონდათ შეხება. მისი თქოს სამსახურში ყოფნის პერიოდში ესეთ საშინელებები არ ხდებოდა, როდესაც ის პასუხს აგებდა რაღაცაზე რა და ამიტომ რაც არ უნდა ახლა ილაპარაკონ მასზე და მას სულს ლაპარაკობს ის ხალხი, ვინც ვთქვათ ბაჩო ახალაიას მისტერის, არა? და ვერანაირი, ესე იგი, ფაქტი ვერ დადეს მისი აქტიური, ვთქვათ, რაღაცა დანაშაულობა.